Половины. Ее здесь не было. В восьмом году. Да. Там были ее родители, которых сейчас живых больше нет ни одного. Вот и за ней ухаживаем. აბა როგორ არის? დაბალი ხო არ არის? არა. დაბალი, არა, დაბალია, მოიცა, მოიცა, მოიცა. მოიცა, მოიცა, მოიცა. დაბალია. მოიცა, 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 ცოტა ხანი. რას მიყვებია ხელა ვზივარ ვარ. აი პატარა ნაკვეთი როა იმას დავთესამ. იმას დამიტოვეს ყველაფერი მაგას. მე არაფერი შემიძენია, თქვენ მოგაქვთ საჭმელი და ყველაფერი. ვიძახი აი სტუმარიც რომ ამივიდეს, მეზობელი მშიერი არა ვარ მაინც მეთქი. მაკარონს მაინც შევუწვამ, ზეთი მაქვს, ფქვილი მაქვს. გამოაცხო პულსა თუ მშიერი არ ვიქნები. ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ვიყავ, სტუმარი ვერ მოდიოდა და ლოგიში სად შემეყვანა იქ. საღორე საღამდა. ეხლა სახლს დემგზავრსა ერთი ოთახი მაინცა. რომ შევალ მძინავს ხომე კოხზას, მთელი ზაფხული იქ მეძი. Это дома плохо было, да это сделали. Всё красный крест. მე ამაყება რომ ოთახიც რო კაი მაქვს, მე ამაყება რომ გამართულია და მე ამაყება საჭმელიც რომ მაქვს, მეზობლებიც პატივს მცემენ, მეხმარებიან ხოლმე ავადმყოფი რო ვარ. არავინ ცუდად არ ამყავს, არც ერთი მეზობელი, ყველა კარგებია, ყველა. რა არის ჩემთვის საკუთარი სახლი კაია, არ მეშინიან, არავინ არ მეტყვის, წადი აქედან წადი, იქიდან წადი, მამა ჩემი, დედა ჩემი სამაგში. მზივარ და ვარ. ჩემი მშობლების დანატო ვარ სახლებში..